გამარჯობა, ეს გადაცემა პოლის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგები კვლავ აქტუალური თემაა. საოლქო საარჩევნო კომისიების ნაწილმა შემაჯამებელი ოქმები დაწერეს, თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი საჩივრები განუხილველი დარჩა, ნაწილი კი არ დაკმაყოფილი და დღეს კიდევ ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია ისაუბრებს კენჭისყრის დღის შედეგებისა და წინა საარჩევნო კამპანიის დროს დაშვებული დარღვევების შესახებ. ეს არის მრავალეროვანი საქართველოს საარჩევნო ექსპერტი, ქალბატონი ლელა ტალიური. Მოგესალმებით, ქალბატონი ლელა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მსმენელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ქალბატონი ლელა, რამდენადაც ვიცით, თქვენი დამკვირვებლები სამცხე-ჯავახეთის საარჩევნო უბნებზე აკვირდებოდნენ კენჭისყრის დღეს პროცესს. როგორ ჩაიარა ზოგადად რჩევა ფასოჯერდაი ამ პროცესმა, იყო თუ არა მნიშვნელოვანი დარღვევები, ზოგადად რა დარღვევები გამოიკვეთა, ანუ რომ გეკნებოდა რაღაცა შემაჯამებელი ანგარიში? დიახ, მრავალეროვანი საქართველო წარმოდგენილი იყო 600 დამკვირვებლით. ძირითადად ჩვენ წარმოდგენილი ვიყავით საქართველოს ეთნიკური უმცირესობების კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში, მათ შორის ვიყავით სამცხე-ჯავახეთის რეგიონში წარმოდგენილი და ფარავდით როგორც ცალკეულ უბნებს, ასევე მობილური ჯგუფები ყავდა ოლქის დამკვირვებლები და ცესკოს დამკვირვებელი, ანუ ამ სახით ვიყავით წარმოდგენილი და რა თქმა უნდა არჩევნების დღეს წარმოადგინეთ დარღვევებზე საჩივრები. Ну, მიდგომა ქონდა ასეთი, იმიტომ რომ ჩვენ დამკვირვებლები ძირითადად ზეპირ სიტყვიერად აფიქსირებდნენ პრობლემებს და ცდილობდნენ ამ გზით მოგვარებულიყო თქვათ შენიშვნები და ხარვეზები, თუ არ აღმოიფხვრებოდა ამ შემთხვევაში წერდნენ საჩივრებს. Ну, დილით რო გამოვყოთ, ანუ სანამ უბნები გაიხსნებოდა, რამოდენმე უბანზე ქონდა პრობლემა, რომ დამკვირვებლებს არ უშვებდნენ, უბნებოდნენ, რომ მათ დაშვება შეეძლოთ მხოლოდ უბანზე 8 საათის შემდეგ. რამდენიმე უბანი იყო ასეთი, თუ სწორად მოსწორდათ 6-7 უბანი. Да, ну, ოლქებში ჩვენი ზარის, ჩვენს მიერ ზარის განხორციელების შემდეგ მოხდა მათი დაშვება. შემდეგ დღის განმავლობაში ქონდა სხვადასხვა სახის დარღვევებზე რეაგირება, მათ შორის იყო ხმის მიცემის ფარულობის პრობლემური საკითხები, მათ შორის იყო განმეორებით ხმის მიცემის მცდელობები. იყო მაგალითად ვადაგასული პირადობით ხმის მიცემის მცდელობა, ასევე უშუალოდ კომისიის წევრების მხრიდან სხვადასხვაგვარი გადაცდომა, მათ შორის აგიტაცია საარჩევნო უბანზე. უკვე დახურვის შემდეგ, როდესაც ხმის დათვლა მოხდა და უბნები დაიხურა, ძირითადი ხარვეზები მათ იყო, მაინც მარნეულის რამდენიმე უბანს შეეხებოდა და ამასთან დაკავშირებით ჩვენ შემდგომ უკვე ოქმთან დაკავშირებით რეაგირებაც მოვახდინეთ. სამცხე-ჯავახეთში კონკრეტულად რომელ უბნებზე იყო საარჩევნო უბნებზე პრობლემები, სადაც დარღვევებზე დაწერეთ თქვათ საჩივრები და არ ვიცი საუბნოში გააფორმდეს საჩივრები თუ შემდეგ უკვე საოლქო საარჩევნო კომისიაში გადაიდეთ? მე ვიცი რომ შემდეგ ბატონო, მოგახსენებთ, ამასთან დაკავშირებით ეს იყო ახალქალაქის 26-ე უბანი, სადაც ჩვენმა დამკვირვებელმა ამ უბანზე 26-ე უბანზე გადასატანი საარჩევნო ყუთის ბათილობა მოითხოვა, რომელიც შემდგომ ოქმა განიხილა და არ დააკმაყოფილა, იმიტომ რომ ჩათვალა რომ მოიწოვა ბათილობა, რა პრობლემა იყო? ჩვენი დამკვირვებლის ინფორმაციით, აქ ერთ-ერთი ამომრჩეველი გადასატანი ყუთის სიაში არ იყო თავდაპირველად და მისი ინფორმაციით, დამკვირვებლის ინფორმაციით, ამომრჩეველი კომისიამ დაამატა არჩევნების დღეს. თუმცა შემდგომ ეს ფაქტი უარყო საოლქო კომისიაში და საოლქო კომისიამ გაიზიარა მოსაზრება, რომ ამგვარ ფაქტს ადგილი არ ქონია. Да, мизезит იქ საუბარი იყო რომ 12 კაციანი იყო სია თავდაპირველად ჩვენი დამკვირვების ინფორმაციით და 13 ადამიანი დაამატეს არჩევნების დღეს. Да, საოლქო კომისიამ არ გაიზიარა ეს მოსაზრება და შესაბამისად გადასატანის საარჩევნო ყუთი არ გააბათილა. ასევე ახალქალაქის მეათე უბანზე ვადაგასული პირადობის მოწმობით ხმის მიცემის მცდელობას ჰქონდა ფაქტი. ეს ფაქტი ნიშნავს, როგორც დამკვირვებლებმა, ასევე კომისიამ და ამ მრჩევალს მონაწილეობის უფლება არჩევნებში არ მისცეს. აგიტაცია საარჩევნო უბანზე დაფიქსირდა ნიოწმინდის ორ უბანზე, ეს არის 9 და 19 უბნები.
Садац мецхрамете убазе ушаот комиссии цэври холо мецхре убазе саинициативо ჯგუფის წარმომადგენელი ახდენდა აგიტაციას კონკრეტული სუბიექტების სასარგებლოდ. ნინო წმინდის ასევე მეცამეტე უბანზე ხმისდათვლის პროცესში უცხო პირები შევიდნენ უბანზე, რომელთაც დამკვირვებლის მოწმობები არ ჰქონდათ და ამიტომ ხელი ეშლებოდათ პროცესში ხმისდათვლის დროს კომისიას. Оста метотхмете убани нино цминда асеве дилита ар хондат саконтроло пурцели да эс иqo мизези имис ром чвен дамкурвебели мхоло даахлобит цхрис нахеврискен шевида саарчевно убанзе ту сторат махсовс асеве 61 убанзе иqo ар шеушес дамкурвебели тавдапирвелат ахалкалакши им аргументит ром эс дамкурвебели мати убнис дамкурвебели ар иqo რაც ეხება უშუალოდ როდესაც შემაჯამებელი ოქმები შედგა, შემაჯამებელ ოქმებთან დაკავშირებით ჩვენ წარვადგინეთ საჩივრები ძირითადად მარნეულის საოლქო კომისიაში, სადაც მარნეულის ორი უბნის და გარდაბნის ორი უბნის შედეგების გადათვლას ვითხოვდით, ასევე წარვადგინეთ სამცხე-ჯავახეთის შემთხვევაში ახალციხეში და ეს შეეხებოდა ახალციხის მეოთხე საარჩევნო უბანს. Კი ბატონო, ჩვენ აქ დისბალანსი დავაფიქსირეთ შემაჯამებელ ოქმში, პროპორციულ შემაჯამებელ ოქმში. ჩვენი მოსაზრებით ეს იყო 4 საარჩევნო უბნი, საარჩევნო ბიულეტენით მეტობა. Да, как мы витховет, შემაჯამებელი ოქმის ბათილობა პროპორციული და ხელახალი გადათვლა შედეგების. Თუმცა ახალქალაქის საოლქო საარჩევნო კომისიამ ჩვენი საჩივარი განუხილველი დატოვა კომისია. Ახალციხეს ალბათ, იმიტომ რომ დიახ, უკაცრავად, დიახ, ახალციხეზე საუბრობდი, დიახ, მოდიშით. მეოთხე საარჩევნო უბანზე ახალციხის საოლქო საარჩევნო კომისიამ განუხილველი დატოვა. აქ კომისია მოგვედავა იმას, რომ ჩვენ დავა რღვიეთ საჩივრის წარდგენის წესი, თითქოს და ეს საჩივარი წარადგინა დამკვირვებელმა და არა ორგანიზაციამ. მოგეხსენებათ, რომ საარჩევნო კანონმდებლობით შემაჯამებელ ოქმებთან დაკავშირებით და შედეგების გადასინჯვასთან დაკავშირებით საჩივრის ავტორი შეიძლება იყოს მხოლოდ დამკვირვებელი ორგანიზაცია და არა მისი რომელიმე დამკვირვებელი. ჩვენ, რა თქმა უნდა, ეს წესი გავითვალისწინეთ, ამიტომ იმ ადამიანს, რომელმაც საჩივარი ჩააბარა ხელთქონდა ორგანიზაციის წარმომადგენლობაზე უფლებამოსილი პირისგან გაცემული კანონიერი წესით გაცემული მინდობილობა, ანუ უწმუნებულება და ეს საჩივარსაც დავურთეთ, თუმცა ამ მიზეზით ახალციხის საოლქო საარჩევნო კომისიამ საჩივარი განუხილველი დატოვა. მე მინდა შევახსენო მსმენელს, რომ განუხილველად სხვა საოლქო საარჩევნო კომისიებმაც დატოვეს არაერთი სადამკვირვებლო ორგანიზაციის საჩივარი. ეს რაღაც ტენდენციის სახით გამოიკვეთა. მე ხლა იმ შემთხვევებში მათთან დაკავშირებით ვერ გეტყვით დეტალურად, რას ეხებოდა საქმე, თუმცა ჩვენ შემთხვევაში ახალციხემ ასე გააკეთა. ჩვენ გავასაჩივრეთ ახალციხის განკარგულება, საოლქო საარჩევნო კომისიის განკარგულება სასამართლოში. Თუმცა მე აღმოჩნდა, ჩვენ მოგვიანებით გავიგეთ სასამართლოს გარომ, ამ უბანთან დაკავშირებით ზუსტად ამავე დავაზე უკვე იყო განხილული როგორც ოლქის, ასევე შემდგომში სასამართლოს მხრიდან თუ არ ვცდები სამართლიანი არჩევნების საჩივრის. ჩვენ წინა გადაცემაში ყავდა სამართლიანი არჩევნების წარმომადგენელი და მან ისაუბრა ზუსტად ამ უბანთან დაკავშირებით, ერთგვარი მაურიც მოყვა საოლქო საარჩევნო კომისიაში აი ამ საკითხს ზუსტად. დიახ, და შესაბამისად ჩვენ პროცედურულად, ვინაიდან სასამართლოს გაშევიდეთ, რომ დეტალურად იყო უკვე ამაზე ნამსჯელი და ფაქტიურად არც იყო ეს საჩივარი დაკმაყოფილი, სარჩელი დაკმაყოფილებული სამართლიანი არჩევნების შემთხვევაში, ანუ ჩვენ უარი ვთქვით პროცედურულად ამ საჩივარზე, რადგან დავა უკვე სასამართლოს მხრიდან იყო ამ საკითხზე განხილული. მე ყურადღებას გავამახვილებ იმაზე, რომ ჩვენ ორგანიზაციას არ შეუტანია საჩივრარი მაგალითად ნაკლებობაზე ბიულეტენების. მოგეხსენებათ, რომ უშუალოდ დისბალანს, როდესაც ვახსენებთ, სამართლებრივად დისბალანსი გულისხმობს ბიულეტენების მეტობას, ანუ ფორმულა, რომელიც ამბობს, რომელიც უნდა იყოს დაცული ხმების დათვლისას და შემაჯამებელი ოქმების შედგენისას, მდგომარეობს იმაში, რომ საარჩევნო სუბიექტების სასარგებლოდ მიმატებულ საარჩევნო სუბიექტის
სასარგებლოდ მიღებულ ხმებს დამატებული ბათილი ბიულეტენების ჯამი უნდა იყოს ტოლი ან ნაკლები ამ მომრჩეველთა სიებში ხელმოწერებისა, ანუ კონკრეტულ ბაზაზე არჩევნებში მონაწილე ამ მომრჩეველთა რაოდენობისა. Თუ ეს ტოლი არ არის და არის მეტი, სავარაუდოდ იქ ჩნდება კითხვები, რომ შესაძლებელია მაგალითად ადგილი ქონდეს საარჩევნო ბიულეტენების ყუთში დამატებას, ხო? ანუ ყუთში აღმოჩნდა სავარაუდოდ ზედმეტი ბიულეტენი და ეს არის პრობლემური. შესაბამისად, ჩვენ ამ კუთხით შევხედეთ შემაჯამებელ ოქმებს და სწორედ ამ ნაწილში გავასაჩივრეთ სასამართლოებში ეს შემაჯამებელი ოქმები, მათ შორის იყო ახალციხე. Კიდევ ერთს გამოვყოფდი, ჩვენ ასევე საჩივარი ქონდა ახალქალაქში, ეს ეხებოდა ახალქალაქის 33-ე საარჩევნო უბანს, სადაც დისბალანსი, ანუ მეტობა ბიულეტენების დაფიქსირდა ჩვენს მიერ როგორც პროპორციულ, ასევე მაჟორიტარულ შემაჯამებელ ოქმებში, კერძოდ პროპორციულში 10 საარჩევნო ბიულეტენით და მაჟორიტარულში სამი საარჩევნო ბიულეტენით. თუმცა, როდესაც ჩვენი წარმომადგენელი ოლქში იმყოფებოდა, ეს საჩივარი, წარდგენილი საჩივარი საოლქო საარჩევნო კომისიამ არ ჩაიბარა და თავმჯდომარემ, ოლქის თავმჯდომარემ მას განუმარტა თითქოს და ამ უბანზე ეს ხარვეზი უკვე აღმოფხვრილი იყო. ანუ ეს ჩვენთვის მოგვიანებით გახდა ცნობილი, რომ ეს საჩივარი არ იყო დარეგისტრირებული, ჩვენ ვცნობდა, ანუ ყველა ღონეს ვიხმარდით, რომ ეს საჩივარი ასე ვთქვათ ყოფილიყო ფიზიკურად. ანუ საჩივარი ჩააბარეთ, მაგრამ არ მიიღეს და გვიან გაიგეთ, რომ არ დაარეგისტრირეს? ჩვენი საჩივარი ოლქში მივიდა, მაგრამ ჟურნალში აღარ იქნა დარეგისტრირებული, ანუ იმ არგუმენტით, რომ როგორც განუმარტა ოლქის თავმჯდომარემ ჩვენ დამკვირვებას, ეს პრობლემა აღმოიფხვრა, დამკვირვებელი უკან წამოვიდა, თუმცა მოგეხსენებათ, რომ შემჭიდროვებული ვადების იმ არგუმენტით არუ რომ დაიბარეს მომდევნო დღეს ჩაებარებინა თითქოს და ეს საჩივარი, მაგრამ მომდევნო დღეს უკვე ფაქტიურად გამოვიდოდა, რომ ვადა იქნებოდა გასული და შესაბამისად ჩვენ მოგვიანებით გავიგეთ, რომ ასეთი დიალოგი და ასეთი განმარტება მოხდა ოლქის მხრიდან. ამასთან დასაც საუბრობთ, აღმოჩნდა, რომ თითქმის ანუ რაც საჩივრები, რაც თქვენ ქონდათ შეტანილი, არ არის დაკმაყოფილებული რეალურად, ან რაღაცა ნაწილია დაკმაყოფილებული. როგორ ფიქრობთ, საოლქო საარჩევნო კომისიები რამდენად კომპეტენტურად მსჯელობდნენ, რამდენად კომპეტენტურად იღებდნენ გადაწყვეტილებას საჩივრების დაკმაყოფილებასთან დაკავშირებით? ან სამცხე ჯავახეთში თუ ქონდათ აი რომელიმე საჩივარი ბოლომდე სრულად დაკმაყოფილებული, რასაც მოითხოვდით თუ შეასრულებდათ კომისია? იცით რა არის, ანუ სად მაგალითად საუბრობთ ოლქის საჩივრებს, აკუ აქ უკვე მოიაზრება ის, რომ ჩვენ უბნის ნაწილი კენჭისყრის და ზგავრილი გვაქვს. ანუ უბანში როდესაც დარღვა იყო, ან ის აღმოიფხვრა ადგილზევე, ან თუ არ აღმოიფხვრა ჩვენ წავიღეთ ოლქში. ანუ ოლქში ჩვენი საჩივრები ჯამურად 6 საჩივარი ქონდა, აქედან ერთი დაკმაყოფილ და სრულად დისციპლინური პასუხისმგებლობა შეეფარდა. ერთი საჩივარი ეს არ მახსოვს, ეხლა შეცდომაში რომ არ შეგიყვანოთ რომელი, ანუ სამცხე ჯავახეთი იყო თუ არა, ანუ ეს 6 იყო ზოგადად, სადაც ჩვენ ვიყავით, მათ შორის სამცხეშიც და ქვემო ქართლშიც. თუმცა აი მაგალითად ერთი საჩივარი დაგვიკმაყოფილა, როგორც გითხარით, სრულად მთლიანად, ანუ ეს გულისხმობს, რასაც დისციპლინოს ვითხოვდით და შეეფარდა, იმიტომ რომ უბანზე რეგისტრატორი მაგალითად ინიშნავდა უბანზე მოსულ ამ მომრჩეველს, მათ პერსონალ ინფორმაციას და ეს შენიშნა დამკვირვებელმა და ეს რეგისტრატორი უბანზევე ჩაანაცვლა სხვა რეგისტრატორით თავმჯდომარემ, თუმცა ჩვენ დისციპლინური ოლქში მოვითხოვეთ და ეს დაკმაყოფილდა. მეორე საჩივარი, რომელიც უფრო მნიშვნელოვანი საჩივარი იყო და როგორც გითხარით შეეხებოდა მარნეულისა და გარდაბნის უბნებში დისბალანსებს, მეტობებს 30-ით მეტობა, 45 ბიულეტენით მეტობა, 27-ით მეტობა, ესეთი შემთხვევები ქონდა. აქ მხოლოდ ორ უბანზე, 4-დან ორ უბანზე შეუფარდა საოლქო საარჩევნო კომისიამ დისციპლინური პასუხისმგებლობა თავმჯდომარეს და მდივანს, იმიტომ რომ თქვა იქ აღმოჩნდა რაღაც დამოწმებული არ იყო იქ რაღაც სუბიექტებისთვის, არასწორად იყო ხმები მითვლილი და ეს როგორ გაარკვიეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ბიულეტენები არავის არ გაუხსნია და შედეგები არავის არ გადაუსინჯავს, ის რაღაც რაც ახსოვდათ წინა დღეს, ანუ მეხსიერების საფუძველზე ასე მოხდა კი ბატონო დისციპლინური შეფარდება, თუმცა სადაც გადათვლას ვითხოვდით, ეს მოთხოვნები არ დაკმაყოფილდა და ორი საჩივარი
არ დაკმაყოფილ და ორი დარჩა კიდე განუხილველი, ანუ ერთი ეს და ერთი იყო კიდე თელავში, რაც მოგახსენეთ, ერთი ახალციხე და ერთი თელავში. ხო, ამის თქმა მინდა, ანუ ასეთი ტიპის პრობლემები იყო და ანუ ძირითადად ეხა თქვენ როგორც იცით, პრეტენზიები რაც მოდის მათ შორის პოლიტიკური პარტიების მხრიდან სხვა სადამკვირვებლო ორგანიზაციების მხრიდან, ეს ძირითადად ეხება შემაჯამებელი ოქმის შედგენას და გარკვეულ სახის დისბალანსებს ამოქმებში და აი ჩვენს ფაქტიურად ბოლომდე მივდიეთ, ეხლა ახალციხე გამოვიტანეთ მაგალითად ახალციხის სასამართლოდან, უარი ვთქვით, იმიტომ რომ განხილული იყო უკვე ეს დავა, რაც შეეხება მარნეულს, მარნეულის სალქო კომისიის განკარგულება, ჩვენ ბოლომდე წავიღეთ მათ შორის აპელაციაში, ციცით რომ აპელაცია ბოლო ინსტანცია, თუმცა არ დააკმაყოფილა არც პირველმა და არც მეორე ინსტანციის სასამართლომ და მარნეულის ოლქის გადაწყვეტილება მაგალითად ძალაშტატო. Ибатер. Рацо кითხულობდით ხოლმე კეჭისყრის დღის განმავლობაში სალქო საჩვენო კომისიებში დაიწერა თუ არა მათთან საჩვენები, ისინი ამბობდნენ რომ ძირითადად პროცედურული დარღვევებია ეს და არ არის დიდი არაფერი. რაც ჩამოთვალეთ თქვენ ეს დარღვევები, რასაც საჩივი არ დაწერეთ, რას დააფიქსირეთ, ზოგადად რამდენად ცვლის საერთო შედეგს, რამდენად აქვს გავლენა საერთო შედეგზე, საბოლოო შედეგზე? Ну и молкებში ხა ძნელია საუბარი, ჩვენ სადაც ვიყავით, ან როგორც მოგეხსენებათ, რაოდენობრივად ჩვენ ბევრი საჩივარი არ გვაქვს დაწერილი, თუმცა ჩვენი საჩივრებიდან გამომდინარე ეს ალბათ შედეგებს ვერ შეცვლიდა. მე არ შემიძლია ვისაუბრო სხვა სადამკვირვებლო ორგანიზაციების საჩივრებზე და პარტიის საჩივრებზე. თუმცა აქ იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ წამოვიდა როგორც იცით კრიტიკა საარჩევნო ადმინისტრაციის მისამართით, როგორც ოლქების ასევე CSK-ის დონეზე და პროცესის გამჭვირვალობისთვის უფრო მეტი სანდოობისთვის, უფრო ასე ვთქვათ, ნდობის გაზრდისთვის, აი ამ პროცესის მიმართ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ იქ სადაც არსებობდა დიდი კითხვის ნიშნები, მე ვგულისხმობ საარჩევნო ბიულეტენების მეტობას შემაჯამებელობებში, დისბალანსი ვერ დგებოდა და ესე მშრალად კი არა ვთქვათ, შესწორების ოქმები შეედგინათ და წინა დღის მეხსიერების საფუძველზე რაღაცები ხელოვნურად დაკორექტირებულიყო, ასე ვთქვათ, არამედ გახსნილიყო, ხო, ეს უბნები და გვენახა ვაქსალბარია მაგალითად ხა ალბათ საჩვენო ადმინისტრაცია საპასუხო სიტყვა ამ შემთხვევაში და მეტყოდა რომ თქვა რაღაც დონეზე ჩვენ ინიციატივითაც გაიხსნა, ხო, საჩვენო ადმინისტრაცია ითხოვდა ან სასამართლომ დაგვავალა გავხსენი დაგერბატონო, უმრავლეს შემთხვევაში იგივე შედეგები დაჯდა. თუმცა აი მაგათაც ჩვენ მაგალითზე შეგვიძლია გითხრათ რომ სადაც ვითხოვდით ხუთი უბანი იყო და ნუ ერთი გამოვიხმეთ, ანუ ოთხში დანამდვილებით გვქონდა ჩვენ კითხვის ნიშნები, თუმცა ეს უბნები არ გავხსნეს. და ნდობის გაზრდისთვის მნიშვნელოვანი იყო, რა თქმა უნდა, ასეთი, როდესაც არის 55 ბიულეტენით მეტობა, გარდაბნის ერთ-ერთი უბანზე იყო ასეთი, ხო? მარნეულშიც იყო ასეთი 30 მეტობა. რა თქმა უნდა, გავლენას ახდენს. ხო, გახსნილიყო ეს უბნები, რომ ჩვენ იქნებიყო რაღაც ტექნიკური ხასიათის არასწორად რაღაცა ციფრები არეული ან გრაფარეული რაღაცა დაგვენახა, რომ ეს არ იყო განზრახ გაკეთებული და რაღაც ტექნიკური შეცდომა მოხდა რეალურად. რაცა დავიწყე დარღვევებზე საუბარი, თქვენ ძალიან ბევრი დარღვევა, ნუ ფაქტობრივად სამცხე ჯავახეთში რაც დაწერეთ დარღვევები, უფრო მეტად მოდიოდა 18 მაჟორიტარულ ოლქზე ჯავახეთზე. რეალურად ხშირად ამომეხოლმე რომ ჯავახეთი არის რთული რეგიონი ამ მხრივ. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ტენდენციები გამოიკვეთა წელს? რამდენ რთულია ხოლმე იქ დაკვირვება? ეთნიკური მცირესობები დასახლებული რეგიონია, ამიტომ მოსახალ შეიძლება ძალიან ცუდი შედარება ესეთი მეტი დარღვევა სათნაკლები, თუმცა ამბობენ რომ რთულია ეს რეგიონი. თქვენი დაკვირვებით როგორია? იმიტომ რომ ვიცი რომ წლების განმავლობაში აკვირდებით არა მხოლოდ კეჭისყრის დღეს, არამედ წინა საარჩევნო გარემოსაც. Ну, ჩვენ წინა საარჩევნო დაკვირვება დავიწყეთ ფაქტიურად ახალქალაქში და ნინოწმინდაში 15 ივნისიდან და შემდეგ უკვე სხვა რეგიონებში და ჯამურად ჩვენ 21 დამკვირვებლის გრძელვადიანი დამკვირვებლის მეშვეობით ახორციელებდით დაკვირვებას წინა საარჩევნო პერიოდის და უკვე 1 აგვისტოდან 17 სხვა მუნიციპალიტეტშიც დავიწყეთ. რომ შევადაროთ მაგალითად ახლა სხვა რეგიონებს, იგივე სამცხე ჯავახეთი მაგალითად ახალქალაქი და ნინოწმინდა, აქ რა თქმა უნდა წინა საარჩევნო პერიოდში პრობლემები იყო. მაგალითად მე ვგულისხმობ იგივე გარკვეულ ინციდენტებს ენძემკოიანთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ის გაცხადდა რომ მას ემუქრებოდნენ, მისიც მის მანქანა ფეთქეს, ის ფიქრობდა რომ ეს ყველაფერი მას უკავშირდებოდა. ესეთი ინციდენტები
და ინფორმაცია ჩვენ გვქონდა, რა თქმა უნდა, მაგრამ აი რო უკვე დაიწყო ფაქტიურად სექტემბრიდან წინა საარჩევნო კამპანია, უფრო პრობლემატური გახდა რატომღაც ქვემო ქართლი. და აი ჩვენ რაც დავაფიქსირეთ 10 ფიზიკური ანგარიშტორების და ზეწოლის ფაქტი დაფიქსირდა ფაქტიურად აი სექტემბრის მეორე ნახევრიდან და აქედან 8 მოდიოდა რატომღაც ქვემო ქართლზე, მათ შორის აქტიური იყო მარნეული, დმანისი და ბოლნისი. რაც შეეხება კენჭის ის დღეს, აი როგორც მოგეხსენებათ, ეს დარღვევები იყო, რომელიც მე ხა ჩამოვასახელე და რაც შეეხება შემაჯამებელ ოქმებს, ესეც მოგახსენეთ, ორი შემთხვევა ქონდა, ერთი უბანი ახალქალაქი და ერთი უბანი ახალციხე. აქ ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ჯერ კიდევ აქტუალური საკითხია ეთნიკური უმცირესობების ცნობიერების ამაღლება მიმართულებით, რომელიც რა თქმა უნდა, საარჩევნო ადმინისტრაციაზე მოდის ზოგადად მათ პოლიტიკურ პროცესებში ჩართულობაზე. დადებითი ტენდენცია შეიძლება აღნიშნოთ და გამოყო ის, რომ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ანუ ეთნიკური უმცირესობების დასახლებულ რეგიონებში იმ კომისიის წევრებთან დაკავშირებით, სადაც იმ უბნებზე, სადაც კომისიის წევრები იყვნენ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები, ტრენინგები ორ ენაზე ჩაატარა და ჩვენ ამაზე გვქონდა ინფორმაცია, ასევე მასალები დარიგდა, თქვათ, სომხურ ენაზე, ქართულ ენაზე. ეს და ეს ამ ადამიანებს რეალურად კენჭისყრის დღისთვის რომ მიიღოთ გადაწყვეტილება, სწორად, ან ემოქმედათ სწორად. ისიც რა არის საერთოდ ძალიან ყველაზე მეტად ახლა ჩვენი დაკვირვებით არამხოლოდ ეთნიკური უმცირესობების დასახლებულ რეგიონებში, არამედ ზოგადად ყველაზე მეტად საუბნო საარჩევნო კომისიის წევრებს უჭირთ სამართლებრივი დოკუმენტების შედგენა. მე ვახსენე აი ერთი უბანი, რომელსაც ვთქვათ, არ ჰქონდათ ნინო წმინდაში საკონტროლო ბურცელი, კიდე იყო ერთი შემთხვევა, რომელსაც გაუჭირდათ საკონტროლო ბურცლის შევსება და ზოგადად შემაჯამებელი ოქმების შევსება. ესეც რა თქმა უნდა სამართლებრივი დოკუმენტებია და ყველაზე მეტად აი ამ დოკუმენტების შედგენა უჭირთ. დანარჩენი ალბათ უფრო არის კანონის პატივისცემა და ეთიკის პატივისცემა, იმიტომ რომ საარჩევნო ადმინისტრაციის წევრები, როდესაც ისინი უფლებამოსილებას შეუდგებიან ხოლმე, აწერენ ეთიკის კოდექსზე ხელს, რითაც ვალდებულებას იღებენ, რომ საკუთარ საქმიანობაში პატივისცემენ კანონს და პატივისცემენ ეთიკის ნორმებს. ჩვენ ასევე შევისწავლეთ უშუალოდ ეთნიკური კომპოზიცია საარჩევნო კომისიების და იმ თქვათ 465 უბანზე, სადაც ჩვენ დამკვირვებლები იყვნენ წარმოდგენილი, მონაცემები რომ გითხრათ, დავაფიქსირეთ, რომ 2661 წევრი მიეკუთვნებოდა ეთნიკური ასე თქვათ ეთნიკური წარმომადგენელს ეთნიკური ნიშნით და ეს იყო სადაც 47.7% იყო და 45 პირი მათ შორის იყო წარმოდგენილი თანამდებობაზე საუბნო საარჩევნო კომისიაში, ეს სადღაც არის 52%, რომელსაც ეკავა ან თავმჯდომარის, ან საუბნო საარჩევნო კომისიის მდივნის თანამდებობები. ანუ ამ კუთხით მე ვფიქრობ, რომ პროცესი მნიშვნელოვანია და ბევრი რამე არის გაკეთებული, თუმცა ჯერ კიდევ არის. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ციფრი არის ძალიან კარგი, ის რომ თქვა თანამდებობა ეკავა თქვა ამდენ ადამიანს, მაღალი პროცენტია და ეს ნიშნავს, რომ მათ შეუძლიათ გაუძღვენ ამ საქმეს. რა თქმა უნდა, კი. ეს ციფრები არის მაგალითად თანამდებობის პირების შემთხვევაში, ჩვენ სადაც ვიყავით შესული, 52% იყო ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელს ეკავა და ეს არის მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანია, რომ ეს ადამიანები ასევე პოლიტიკურ ცხოვრებაში იყვნენ ჩართულები. მათ შორის დასახელებულები იყვნენ პარტიულ სიებში კანდიდატებად. ჩვენ ამ კუთხითაც ვსწავლობთ პროცესებს და ვხედავთ, რომ ეს მიმართულება, ვთქვათ, არის ასეთი ტენდენცია, როდესაც პარტიები ითვალისწინებენ, ვთქვათ, ეთნიკური ფუნქციონირების წარმომადგენლებს სიაში, თუმცა სამწუხაროდ ეს არ არის ხოლმე გამსვლელი პოზიციები, ანუ სიის, ვთქვათ, დასაწყიში ან უკეთ ადგილებზე, სადაც ალბათობა შეიძლება იყოს მაღალი, რომ ამ პარტიების პარლამენტში მოხვედრის შემთხვევაში ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებიც, რომლებიც სიებში არიან წარმოდგენილი, მოხვდებიან. სასურველია, რომ ეს დამოკიდებულებაც შეიცვალოს და მეტი აქცენტი გაკეთდეს ამაზე.
Дев, тумца, эти всякие трицарь, газотворы с небели, ахла, что винс квал, да, когда сам сходил, а когда идем депутат, а бедный говорим, что собис армат, не лепись, не обобнеро, все тут вергаму и тот нен, са парламенту трибуназе, им тором арец от нен картулина, албат, если сейчас отлели, да, а та интеграция смысла уцелебели, а ром, да, вы их мару, там и все эти системы, ромалиц, хорошо, уцхопсмат, Мы вервит ходиром, раме и сети дарговай, о ромелит, инац лепши арик, о арпиксир, дебода шейц лебарагаце, бьехлау про метац амовида зедапирзе, магалита чема джаме бельок, мы бишет генис тема, залиян актуалу ригахта, да факти урат тели критика, амарчем не бис миса мартит, оре чема джаме бельок, мы бишет геназе мовида, тумцац, инасарчевно периочи, асебе пиксир, дебода и сети проблему рисакит, хаби ромелит, Озвали Сарарсебоба, Марто партии Сакмьянобаса, да, Хели Суплеви Сакмьянобас Шорис, Сарис Нишновани Сайта Шорис, Стандарт, Ромелиц Мойтховс, Озвали, Котрат Каулебули, Машорис, Расакетепс партия, да, Расакетепс Хели Суплеба. Хочу не ставить на хитро, Телришем Тховепши. Эсвари от Ашлили, тундат схвата схвакварим схвили проекты с инициативой бис, ан са бюджета да финансовали проекты бис, презентации бис, ан магали танам дебо бис пире бис, кампания ши чартуло бис, отесат схвати сини кандидатев сахбнен да, кандидатев танерта там шоу спиле бунен конкретули проблемы бис, вахлес периоджи могваре бас. Эс опизи кури ангариш торе бис пактеви, верит ходи имасу тварчевне взяри, ой, о, тумца концентрире були, о, амшем тховаши, квемо картлист. Регионში ასეთი ფაქტები და სხვადასხვა ფაქტები, რომელიც საძირითადად პარტიები აღხერებდნენ და ეს უკავშირდებოდა თქვათ მათი მხარდამჭერების დაშინებას თუ თქვათ მუქარას იმისას, რომ ისინი სოცდახმარებას დაკარგავდნენ, ან სამსახურს დაკარგავდნენ, თუმცა აქ ასათვალისწინებელია, რომ კონკრეტული სახელები და გვარები ამ პარტიების ბრიფინგებზე, როდესაც ისინი ან კანდიდატების ბრიფინგებზე ასეთი სახის ინფორმაციას აღხერებდნენ, რაღაც კონკრეტიკა და სახელები და გვარები Ари кохол мы да сахеле були. Кебатено. Ара уплеба мусили на пире бис монатилео. Бакан чес пресс. Трэси сини регистрир дебоднен. Многорт сата ертерти организации сармат гли. Магал тет сакре булос тавч домаре би чуентан. Сакре булос цевре би. Мзгавши шем тхо бирам дена да хшири ахол мы да цел туга мой кветал. Хо, ану акон да агинишнос ром, ара уплеба мусили пире бис регистрация цина шем тхо вебшиц да фиксире була, чуен туст орат махсус эси коуриетас трамет итлис. Арчевнеби, როდესაც ერთ-ერთ არჩევნებზე პარლამენტარები იყვნენ სადამკვირვებლო ორგანიზაციის მანდატით და ისინი აკვირდებოდნენ, რაც არ შეიძლება. ასეთი მცდელობები პოლიტიკურად დაინტერესებულ ადამიანებს ყოველთვის აქვთ ხოლმე და საარჩევნო ადმინისტრაცია იმიტომ არსებობს და იმიტომ უზრუნველყოფს და უზრუნველყოფს მან საარჩევნო კანონმდებლობის წესების დაცვა და განხორციელება ცხოვრებაში, რომ ასეთ შემთხვევები არ დაუშვას, ხო? იყო ხოლმე შემთხვევები, თქვა წინა შემთხვევა არჩევნებზე ცვაფიქსირებით და საარჩევნო ადმინისტრაციას არჩევნების დღესვე, როდესაც გავიგებდით ხოლმე ჩვენ სადამკვირვებლო ორგანიზაციები ასეთ ფაქტებს, ვთხოვდით ხოლმე მათი სადამკვირვებლო მოწმობების გაუქმებას, რეგისტრაციის, ასე ვთქვათ, გაუქმებას, რომ მათ უფლებამოსილება აღარ ქონოდათ კენჭისყრის მიმდინარეობისას ასეთი დაკვირვება არაუფლებამოსილ პირებს გულისხმობ განეხორციელებინათ. Საინტერესოა, როდესაც შედიან უბანზე და რეგისტრაციას ითხოვენ, ხო? უნდა დაარეგისტრიროს ის კომისიის წევრმა თუ არ უნდა დივანმა თუ არ უნდა დაარეგისტრიროს. Იმიტომ რომ ეს შეიძლება თბილისში ისეთი იყოს, ანუ ვიღაცას არ იცნობდეს, მაგრამ ჩვენთან სოფლებში, რეგიონში, ხო, ყველამიც ის მინარის საკრებულოს თავმჯდომარე, საკრებულოს წევრი. როდესაც ის მოდის და გაძლევს თავის ბეიჯს და ამბობს, რომ წვანე დედამიწის თუ რომელიღაცა ორგანიზაციის დამკვირვებელი ვარ, უნდა დაარეგისტრირო თუ არა ამ შემთხვევაში. Იცით რა არის, ანუ მე რომ ვიყო
დივნის ადგილზე, მე ალბათ გავარკვევდი ამ შემთხვევაში, რის საფუძველზე იქნა გაცემული დამკვირვებლის მოწმობა და თუ მაგალითად ეს ადამიანი იყო ჩემთვის ცნობილი, მე ალბათ მოვითხოვდი იგივე იმას, რომ მას შეჩერებოდა, იმიტომ რომ უკანონოდ იყო ეს, ანუ კანონის გვერდისავლით იყო ასეთი მოწმობა გაცემული. ესეთი მიდგომა შეიძლება გამოეჩინათ საარჩევნო ადმინისტრაციის წევრებს, განსაკუთრებით იმ თანამდებობის პირებთან მიმართებაში, რომლებიც იცოდნენ, რომ კონკრეტულ სადამკვირვებლო ორგანიზაციის წევრები არიყვნენ და კანონის გვერდისავლით ცდილობდნენ საარჩევნო პროცესში მონაწილეობას. იმიტომ რომ საარჩევნო კანონმდებლობა ძალიან მკაცრად განსაზღვრავს პირთა წრეს, ვის რისი უფლება აქვს და როდის. შესაბამისად, თუ ეს მოთხოვნები არ კმაყოფილდება, არსებობს მექანიზმი იმისა, რომ შესაბამისად ეს პროცედურები შეჩერდეს. მე გულისხმობ, თუ არის არასწორად გაცემული ვინმეზე დამკვირვებლის მოწმობა, ამ ადამიანს შეუჩერდეს უფლებამოსილება, რომ არ განახორციელოს ის რისი უფლებაც არ აქვს. კი ბატონო, ჩვენი გადაცემის დრო იწოდება, ამიტომ ბოლო კითხვას დაგისვამთ. ჩვენს დამკვირვებლებს რამდენად შეეზღუდათ რაღაც შესაძლებლობა, რომ დაკვირვებოდნენ ამ საარჩევნო პროცესს? იმიტომ რომ პირადად მე არ დამიშვეს 8 საკლდა 10 წუთი, როცა ვიყავი საარჩევნო უბანთან, თუმცა მეტყვის, რომ არავეს შემოგვიშვა, იმიტომ რომ 7 საათზე არიყავი ჩვენთან ერთად, როდესაც წილი უყარა და კარი მომიხურეს ესე. ხო, ძალიან არასწორია, იმიტომ როგორც გითხარით, ჩვენ გქონდა რამდენიმე ასეთი შემთხვევა დილის საათებში, ანუ დილის 7-დან 8 საათამდე, როდესაც არ უშვებდნენ კონკრეტულად დამკვირვებლებს და მიზეზეუბნებოდნენ, რომ დამკვირვებელს შესვლის უფლება ჰქონდა მხოლოდ 8 საათის შემდეგ, რაც ნამდვილად არასწორია, იმიტომ რომ დილის 7 საათი და 8 საათამდე საარჩევნო უბანზე მიმდინარეობს უმნიშვნელოვანესი პროცედურა. ეს არ არის, ასე ვთქვათ, მარტივი პროცედურა. ეს არის პროცედურა, რომელიც როგორ ჩატარდება არჩევნები ამ უბანზე, ფაქტიურად ამას განსაზღვრავს. ეს არის წილისყრის პროცედურა, როდესაც კონკრეტულად ხდება წილისყრა კომისიის წევრებს შორის ფუნქციების გამოსავლენად. ვის რა როლი აქვს, ვინ რა როლი უნდა შეასრულოს და შესაბამისად რა სახის ბიულეტენები და რამდენი და რაოდენობა აქვს უბანზე მოსული. ამიტომ მნიშვნელოვანია დამკვირვებლები ამ პროცესს დაესწროს და მე ვფიქრობ, რომ ყველა იმ შემთხვევაში, სადაც საბნო კომისიებმა კარები დაუკეტეს დამკვირვებლებს, მედიას და ამ პროცესს არ დაასწრეს, მათ კანონი დაარღვეს. Yes. და ჩვენ მქონდა ასევე ერთი შემთხვევა დღის განმავლობაში, როდესაც ჩვენ დამკვირვებელი უბნიდან გამოაგდეს. ეს არ ყოფილა სამცხე-ჯავახეთის რეგიონი, ქვემო ქართლი იყო, თუმცა რასაც ამბობდა ჩვენი დამკვირვებელი, რომ კაბინაში სამი ადამიანი იყო და სამი ადამიანი ერთდროულად, ასე ვთქვათ, ცდილობდა რაღაც ბიულეტენის შემოხაზვას, ერთად იყვნენ შესულები, ამას იღებდა, თუმცა შემდგომში ჩვენს არქივარი წარმოადგენთ და კომისია მოგვედავა, რომ ასე კი არ იყო, თურმე ჩვენ დამკვირვებელი სამაგიდო სიასუღებდა ვიდეოს და ეს, რა თქმა უნდა, ისაც აკრძალულია, თუმცა ჩვენ არ ვეთანხმებოდით, არ დავეთანხმეთ კომისიას ამ არგუმენტში და ფიქრობდით, რომ არასწორად იყო ჩვენ დამკვირვებელი სადაო უბნიდან გამოძევებული, სადაც ეს განმავლობაში გარკვეული პრობლემები იყო. კი ბატონო. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ლელა, რომ მიიღეთ მონაწილეობა. დიდი მადლობა თქვენ. მე მედია საინტერესო საუბარი გამგვივიდა ჩვენი სმენელისთვის და მაყურებლისთვის. შევაწენებ, რომ მრავალეროვანი საქართველოს საარჩევნო ექსპერტი ლელა ტალიური ყავდა დღეს გადაცემის თემად. დაგემშვიდობებით, მადლობა. ჩვენი სმენელს და მაყურებელს კი მომავალ პარასკევამდე ემშვიდობებით. ნახვამდის. ნახვამდის. მადლობა.